საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდმა პროექტ პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში პარტიების ახალგაზრდული მოძრაობის წევრებს იგელები გადასა. 18 პარტიის 30-მა წარმომადგენელმა რონდელის ცენტრში შვიდთვიანი სასწავლო პროგრამა გაიარეს, რომელიც პოლიტიკის ანალიზის, ეროვნული უსაფრთხოების, საქართველოს ეკონომიკისა და პოლიტიკური იდეოლოგიის სასწავლო კურსებს მოიცავდა. პროგრამა ქართული პოლიტიკური ინსტიტუტების განვითარების ხელშეწყობას ითვალისწინებდა პროექტის დახურვის ცერემონიას საქართველოს პოლიტიკური პარტიების საერთაშორისო ორგანიზაციებისა და დიპლომატიური მისიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ხდება პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდობის მომავალი ისე იგი სახეების მომზადება, მათი გახვეწა, მათი ცოდნის და ასე შემდეგ. ფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული პროექტია, იმიტომ რომ თვითონ ჩვენელები კვალიფიკაციები არიან, იმიტომაც გაგრძელდა ასე ვთქვი, ოთხი წელიწადი. ჯეფ საიესის პროექტი, რომელიც თვალისწინებს პოლიტიკური პარტიების წევრების გადამზადებას, სხვადასხვა ტრენინგებით არის ძალიან კარგი, ანუ მოიცავს საქართველოში წამყვან ყველა პარტიას, როგორც პოლიტიკური სიჯანსაღისთვის არის კარგი, ასევე არის იმისთვის კარგი, რომ ახალგაზრდები თავიდანვე ჩაერთონ პოლიტიკაში, გაიცნონ ერთმანეთი, გაცვალონ აზრები და ფიქრობ, რომ კარგი იქნება, რაც უფრო მეტი პარტია ჩაერთვება და რაც უფრო გაიზრდება ამ პოლიტიკურ ამ ტრენინგების მოცულობა.